საკითხი განიხილა ლევან იზორიამ რუმინელ დიპლომატებთან. მინისტრის ინფორმაციით, ახლა მომავალში სამუშაო ჯგუფის შექმნა იგეგმება, სადაც უფრო დეტალურად განიხილება შავი ზღვის აუზის ქვეყნების თანამშრომლობის პერსპექტივები. მხარებმა ქვეყნებს შორის თავდაცვის სფეროში ორმხრივ თანამშრომლობაზეც ისაუბრეს. განიხილვის ერთ-ერთი თემა ერთობლივი სამხედრო სწავლებებიც იყო. იანვარში რუმინეთს იქნება მთავრობის ფორმირება და შესაძლებლობა იქნება ბუნებრივია ამის შემდეგ უფრო ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავებისა. ჩვენ ძალიან დაინტერესებული ვართ ამ ურთიერთობის გაღრმავებით, იმიტომ რომ სწორედ რუმინეთი უნდა გახდეს ლიდერი ქვეყანა, როგორც ნატოს წევრი ქვეყანა, რომ შავი ზღვის საუში უსაფრთხოების სექტორი, უსაფრთხოების თემები იყოს წინ წამოწეული და სწორედ რუმინეთის ლიდერობით ჩვენ გვინდა აქტიურად მივიღოთ მონაწილეობა ამ დისკუსიებში. მოხარული ვარ საქართველოს თავდაცვის სამინისტროში სტუმრობით. ეს ჩემი პირველი გაცნობითი სახის ვიზიტია, რადგან საქართველოში რუმინეთის ელჩად ცოტა ხნის წინ დავინიშნე. პატივი მქონდა შევხედროდი საქართველოს თავდაცვის მინისტრს და საინტერესო დისკუსია გქონოდა ჩვენი ქვეყნების ორმხრივ თუ რეგიონულ თანამშრომლობაზე, არამხოლოდ თავდაცვის სფეროში, არამედ უსაფრთხოების ეკონომიკური თუ ისტორიული ურთიერთობების კუთხით. რა თქმა უნდა, განვიხილეთ შავი ზღვის უსაფრთხოებისა და სტაბილურობის საკითხი. ჩვენ ასევე შევეხეთ გამოცდილების გაზიარებას პოლიტიკურ კონტექსტში.